პოზიტივი მაგალითი რომ მოვიყვანო და ყველასათვის იყოს ადვილად გასაგები, მოვიყვან თევზის ქონის მაგალითს. ბრენდის სახელს არ დავასახელებ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ბრენდი, რომელსაც დღეს აქ ძალიან ესე აქტუალურად უწევენ რეკომენდაციას და შემცველობას დავაკვირდეთ, მოდი, ხო? რეალურად რა შევიხდით ამ თანხას. მოკლედ, შემცველობაში არის 50 ცალი და აწერია, ხშირად შეიძლება ესე მოტყუდეთ, აწერია 3950 მილიგრამი. ანუ 3950 მილიგრამი თევზის ქონი. ანუ რა 3950 მილიგრამი? რეალურად, როდესაც გეუბნებიან 3000-იანი თევზის ქონი, ეს იმას არ გულისხმობს, რომ შემცველობაში თევზის ქონი არის 3000 მილიგრამი. აქ არის სხვა დანამატები, შემცველობის ჯამი 3950 მილიგრამი, ხოლო თვითონ თევზის ქონი, თევზის ქონის გულისთვის ვყიდულობთ, ხო, ჩვენ ამას თევზის ქონის მიღება გვინდა და არა იქ რაღაც დანამატები, სხვა დანამატები. თვითონ თევზის ქონი არის 950 მილიგრამი. ანუ ერთ კაფსულაში შედის 950 მილიგრამი თევზის ქონი EPA და DHA. შეფუთვაში არის 50 ცალი და ფასი აქვს 140 ლარი. 140 ლარი, 50 ცალი. ეს არის თევზის ქონი, რომელსაც რეკომენდაციას უწევ და შემცველობაში არის 120 ცალი. 120 ცალი კაფსულა შედის ერთ შეფუთვაში. თითო კაფსულა არის 1305 მილიგრამიანი და EPA შეიცავს 600, DHA შეიცავს 600, ანუ თევზის ქონს შეიცავს ომეგა 3-ს შეიცავს 1200 მილიგრამს. 600 მილიგრამი არის ზეითუნის ზეთი დამატებული. თვითონ ჟელატინი, რომელშიც არის, ასევე არის ნატურალური და ეს არ არის სინთეტიკური ან რაიმე უხარისხო. აი ესეთი არის. როგორც ხედავთ, ვუწევ რეკომენდაციას, ვიღებ 14 წლიდან ამ პროდუქციას და ჩემი ნათესავებიც ანალოგიურად ჩემს პროდუქციას იღებენ და ეს არ არის უბრალოდ ის, რომ რეკომენდაციას ვუწევ, პიარს ვუკეთებ, ეს არის რეალური ფაქტები, რომელსაც ვხვდები 19 წლის განმავლობაში და ამიტომ ვუწევ და ყოველთვის გაუწევ ამ პროდუქტებს რეკომენდაციას. ამიტომ, როდესაც ვყიდულობთ რომელიმე დანამატს და კონკრეტულად ამ შემთხვევაში ომეგა 3-ს, ყურადღება იმას კი არ უნდა მიაქციოთ 20 ლარი ღირს 30 თუ 40 ლარი. ყურადღება მიაქციეთ შემცველობაში EPA-ს და DHA-ს თუ შეიცავს, ანუ თევზის ქონს თუ შეიცავს. თქვენ თუ გადაიხადეთ ეხლა მაგალითად ავიღოთ 50 ლარი გადაიხადეთ და შემცველობაში თუ თევზის ქონი არ აქვს და თანხას ყრით? ყრით ხო თანხას? ამიტომ თუ არ გინდათ რომ ეს თანხა ისევ გააგრძელოთ და უაზროდ გადაყაროთ, შეგიძლიათ დღეს საღამოს 8 საათზე შემოგვიერთდეთ ჩვენს ონლაინ ჩართვაზე და მიიღოთ მეტი ინფორმაცია.